სკოლა არ არის შენობა. Და არც ჭამა, ეს რაღაც ღარიბი ადამიანების სოციალური დახმარება ხო არ არის? ჩვენ განათლებაზე ლაპარაკობთ, რომ ამ ადამიანებს ანუ რა, როგორი მოქალაქეები, როგორი საზოგადოების წევრები უნდა აღზარდოთ ეს ხალხი, ვისაც ყველაზე მეტად გვიყვარს და გული შეგვტკივა და ნერვიულობთ, ხო? ანუ ზოგადად როგორი უნდა იყოს განათლების სისტემა და ვინ არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი? ყველაზე ხშირად განათლების მინისტრები იცლებოდნენ ამ ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, რომ მე ოპონენტი ვარ დღევანდელი ანუ მართველი პოლიტიკური ძალის, მე მესმის, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს ამა თუ იმ სექტორში. კარგად რომ ვაჭრებთ ბავშვებს სკოლებში, ეგ არის ჩვენი ამოცანა. კი ბატონო, ვიმსჯელოთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეგ არ იქნება, იმიტომ რომ ეგ სხვა ტიპის პრობლემაა. ეგ სიღარიბის პრობლემაა ამ საზოგადოების და ის სიღარიბის პრობლემა იმიტომ არის, რომ ჩვენ საერთოდ არ გვიფიქრია რა საზოგადოებას ვაშენებთ და სიღარიბის ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ ჩვენ განათლებაზე არ ვართ შეთანხმებული.